ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს ორგანიზებით წყალტუბოში მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი ბავშვებისთვის გასართობი ღონისძიებები გაიმართა. პატარებს საზეიმო განწყობა ცენტრ Big Day-ის ანიმატორებმა გაულამაზეს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრმა დავით ფაცაციამ მოზარდებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცა და საჩუქრები გადასცა. აღნიშნულ ინიციატივას ასევე შეუერთდნენ წყალტუბოს მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები. ვიხარია, რომ გვაქვს შესაძლებლობა მიულოცოთ ჩვენს პატარებს წყალტუბოში, წყალტუბოს ჩასახლებაში, დევნილ ბავშვებს და არამდევნილ ბავშვებსაც და ესეც საზეიმო გარემოში, გართობასთან ერთად, სასიამოვნო გარემოსთან ერთად საჩუქრებსაც გადავცემ. იძულებით და გადაადგილებულ პირთა სამინისტროს ინიციატივით ადგილობრივ ბავშვებთან ერთად მოეწყო კარგი ღონისძიება, ბავშვები დასაჩუქრდნენ სხვადასხვა საჩუქრებით. ძალიან მომეწონა გავერთე მეგობრებთან ერთად და საჩუქრებიც მოგცეს. ნახე ჩემი საყვარელი ანიმატორები და ძალიან კარგი იყო და ჩემი სიამოვნებაა ჩემ მეგობრებთან ერთად.